ხულოს კულტურის ცენტრში ბიბლიოთეკის დარბაზში საერთაშორისო ორგანიზაცია მერსი კორპსმა ცირე კავკასიის პროგრამის ფარგლებში ხულოს ადმინისტრაციულ ერთეულებში გამგებლის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა და 12 ძირითადი წესი გააცნო, რომელიც ეხებოდა ქალების აქტიურ ჩართვას საზოგადოებრივ საკითხებში. პროგრამის მიზანია გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფის მიზნით ადგილობრივ დონეზე ქალისა და მამაკაცის თანაბარი ჩართულობა. მერსი კორპსი ცირე კავკასიის ალიანსის პროგრამას შვეიცარიის განვითარებისა და თანამშრომლობის ბანკის ფინანსებით ახორციელებს. შეხვედრას გამგებლის 25 თემის წარმომადგენელი ესწრებოდა, მათ შორის ორი ქალი. ქალები ცოტანი მონაწილეობენ ამ გადაწყვეტილების მიღებებში ვიდრე მამაკაცები. მე ვფიქრობ, ჩვენ ორი წარმომადგენელი ვართ ქალი 25 წარმომადგენელში და ვფიქრობ, მე უფრო არ მიჭირს მუშაობა მოსახლეობასთან ვიდრე მამაკაცებს. მე ასე ვფიქრობდა, უფრო მეტი რო იყოს ქალი წარმომადგენელი, ალბათ უფრო მეტი პრობლემა გადაიჭრება. ჩვენთან სტუმრად იმყოფება არასამთავრობო ორგანიზაცია მერსი კორპსი, რომელთანაც მემორანდუმი გვაქვს ფორმებული. ამჟამად მათ შეხვედრა მოაწყეს გამგებლის წარმომადგენლებთან, რომლებსაც გადასცემენ 12 წეს, რომლის მიზანია გენდერული საკითხების გათვალისწინება ადმინისტრაციული თვითმმართველობის საკითხებში.